მშენებლობა გამოირჩევა ორი მნიშვნელოვანი უპირატესობით, ეს არის სისწრაფე და მდგრადობა, სიმტკიცე. ამ მშენებლობებში ბევრი მნიშვნელოვანი დეტალი არის, რაც გაგაინტერესებთ. პილონების განაწილება, სვეტები. მხოლოდ და მხოლოდ ორი სვეტი არის გამოყენებული. დანარჩენი სულ პილონებით არის განაწილებული და ასევე შემათავსებელი კედელი. აქ არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც ძალიან მომწონს და მინდა მეც დავნერგო. ეს არის საწრეტი მილები, რომლებიც პირდაპირ ჩაყოლებული არის პილონებზე და კედლებზე ბეტონში. საერთოდ ფასადზე არ ჩანს არანაირი მილი და სახურავზე და აივნებზე არსებული წვიმის წყალი პირდაპირ ჩადის დაბლა. ეს დეტალი ვნახოთ ერთ-ერთ დასრულებულზე. აი აქ, აი ასე არის დატოვებული და წვიმის წყალი ჩადის დაბლა. იგივე შეგიძლიათ ვნახოთ შენებარეს ვარიანტი. აი მილები როგორ არის დატოვებული. ძალიან ბევრი დეტალი არის აქ საინტერესო, რასაც ეტაპობრივად აღვნიშნავ და გამოვიყენებ როგორც მე, ისე თქვენს სამშენებლო მოედნებს. დასრულებულ პროექტზე აი ეს თეთრი რამები თითქმის ყველგან კეთდება და ამ რამებზე მნიშვნელოვნად გასათვალისწინებელია დახრა უნდა ჰქონდეს შიგნით, ანუ სახურავისკენ, რადგან წყალი არ ჩავიდეს დაბლა, კედელი არ დასველდეს, შემდგომ აივნები არ დასველდეს და აქ შემოსული წყალი პირდაპირ ჩავა აი ამ საწრეტულში. ბევრჯერ აღვნიშნე და ვთქვი, რომ აქ გამოირჩევა მშენებლობა პილონებით და შემათავსებელი ბეტონის კედლებით.